მივესალმები პატივცემულ გუბერნატორებს, მივესალმები ქალაქის მერებს, გამგებლებს, მივესალმები აჭარის მთავრობის მეთაურს. მე მართლაც მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. ეს იყო, მე ვფიქრობ, რომ კარგი წამოწყებაა და ვფიქრობ, ეს ტრადიცია უნდა დავამკვიდროთ და გავაგრძელოთ. ჩვენ შეიძლება შევთანხმდეთ ყოველ ორ თვეში ან სამ თვეში ერთხელ შევიკრიბოთ, ერთად განვიხილოთ, ერთიანი ძალისხმევით ვისაუბროთ და ვიმშელოთ იმ პრობლემებზე, რომლებიც არსებობს წლების განმავლობაში დაგროვილ პრობლემებზე, რომლებიც არსებობს ჩვენს რეგიონებში. მე დღეს ჩემთან ერთად წარმოვადგენ, ესე იგი, საქართველოს მთავრობას და მთავრობის წევრები მყავს გვერდით. ბატონი გიორგი ვერიგაშვილი, ბატონი კახკალაძე, ბატონი ნოდარ ხადორი, ქალბატონი თეა წულუგიანი, ბატონი დავით სერგენკო, ბატონი ოთარ დანელია, თამარ სანიკიძე, გუჯა ხუკრიშვილი, მაიაც კიტიშვილი, გიორგა გაურიძე, ყველანი არიან წარმოდგენილი ჩემი აზრით, ბატონი გიორგი გახარია და ასევე საქართველოს პარლამენტის წევრებიც. ესე იგი, მთავარი თემები, რაც მე მინდა დღეს განვიხილოთ თქვენთან ერთად, ეს არის რეგიონში მიმდინარე პროცესები, ასევე პროექტები, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, მთავარი გამოწვევები რა გაქვთ, პრობლემები რა გაქვთ, რომ ერთობლივად ერთიანი ძალისხმევით გადავწყვიტოთ. პირველ რიგში მე მინდა კიდევ ერთხელ მოგესალმოთ, გამოხატო ჩემი მაყოფილება. დღეს გვაქვს ჩვენ გაფართოებულ რეჟიმში შეხვედრის შესაძლებლობა, ვფიქრობ, რომ ასეთ შეხვედრები უნდა გავააქტიუროთ. მოგეხსენებათ, რომ ბოლო პერიოდში რეგიონში საკმაოდ რთული პროცესები ვითარდება. რა თქმა უნდა, ეს ჩვენს ქვეყანასაც შეეხო და ჩვენ ვერ ვიქნებით გამონაკლისი, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეკონომიკის კუთხით. ჩვენთვის მთავარი არის, ძვირფასო მეგობრებო, რომ რამდენადაც შესაძლებელი არის სწრაფად დავძლოთ ეს პრობლემები, რადგან მოსახლეობისთვის, რაც შეიძლება უმტკივნეულოდ ჩაიაროს სამართულმა პერიოდმა და გადავიდეთ სწრაფ წინსვლაზე. ჩვენ მთლიანად კონცენტრირებული ვართ იმაზე, რომ გააქტიუროს ეკონომიკური პროცესები საქართველოში და განსაკუთრებით რეგიონებში. ეკონომიკური განვითარება თითოეული რეგიონის, თითოეული მუნიციპალიტეტის და სოფლის დონეზე არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. ასევე მნიშვნელოვანი არის დავაჩქაროთ ტემპები ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების, რაც რეგიონული განვითარების არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავიწყეთ რეგიონული განვითარების სპეციალური პროექტი, რომელშიც მთელი მთავრობის ეკონომიკური გუნდი არის ჩართული და მუშაობთ ყოველდღიურ რეჟიმში. მთავრობის ეკონომიკურ გუნდმა შეისწავლა რეგიონებში არსებული ეკონომიკური მდგომარეობა და იქ არსებული პოტენციალი, რესურსები, რომელიც არსებობს რეგიონებში. შედეგად ჩვენ გამოავლინეთ პრიორიტული მიმართულებები, საინვესტიციო და ტურისტული შესაძლებლობები, რაც არსებობს რეგიონებში, რა მიმართულებითაც ჩვენ განვახორციელებთ კონკრეტულ ღონისძიებებს. თითოეულ რეგიონისთვის მზადდება განვითარების გეგმა, სადაც სრულად არის ასახული ის პოტენციალი, რაც სამათუმ რეგიონს აქვს. ხდება მობილიზება ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების, ადგილობრივი ბიზნესის, პოტენციური ინვესტორების, რათა მათ შეუთავაზოთ ახალი პროექტების დაწყება ჩვენი მაქსიმალური ხელშეწყობით. ეს ინიციატივა გულისხმობს მეწარმეთა მაქსიმალურ ხელშეწყობას რეგიონებში, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონების პრივატიზებას, ინფრასტრუქტურის და კომუნიკაციების უზრუნველყოფას, ბუნებრივი რესურსების ცდომის უზრუნველყოფას და სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან მაქსიმალურ მხარდაჭერას. აქ თქვენი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გახდება კიდევ უფრო მეტი ახალი საწარმოს, მეტი ადამიანის დასაქმების და რეგიონის ეკონომიკური განვითარების საფუძველი. ამ ინიციატივის გაცნობის მიზნით მთავრობა და პირადად მე ეკონომიკურ გუნდთან ერთად ვაპირებთ, რომ მომავალკვირდან დავიწყოთ გასული ღონისძიებები. პირველი შეხვედრა ჩვენ გვექნება სამცხე-ჯავახეთში, შემდეგ პირადად ჩავალ ყველა რეგიონში ამ პროგრამის მაქსიმალურად დასაჩქარებლად. ჩვენთვის მთავარი არის განვითარება. თუმცა ასევე მივიღეთ ჩვენ განაცხადება, რომ მაქსიმალურად დავზუგოთ ხარჯები. ყველა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა ორგანოებმა უნდა მივიღოთ ზომები, რათა ადმინისტრაციული ხარჯები მაქსიმალურად დაიზოგოს. მე მინდა ხაზგასმით დავნიშნო ადმინისტრაციული ხარჯები. და აქ მინდა დავფიქსირო, შემცირება არ უნდა შეეხოს არც ერთ შემთხვევაში სოციალურ და ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ამიტომ გთხოვთ ყველამ გაითვალისწინოთ, რომ ჩვენი რეგიონების მოსახლეობის თითოეული თეთრი არის მნიშვნელოვანი.
და ჩვენ ვალდებული ვართ. ზრუპასო მეგობრებო, რომ მაქსიმალურად ვიზრუნოთ იმისთვის, რომ მათ ყოფას არ დაეთყოს დღევანდელი პრობლემები. ჩვენ უკვე არაერთი პროექტი განმახორციელეთ, სოციალური პროექტი რეგიონებში, თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის. თავი ჩვენი მიზანი ეს არის ადამიანი. ჩვენ ვართ ადამიანზე ორიენტირებული მთავრობა, ცენტრალური და ადგილობრივი დონეზე. მე მინდა რომ ეს იყოს თავი გზავნილი, ერთი თავი გზავნილი დღევანდელი შეხვედრის. დღეს ასევე მე მინდა განვიხილოთ თქვენთან ერთად ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე ამ პროექტების ბიუჯეტის ათვისების საკითხები, დამტკიცებული ასეგმენტ სპარგლებში პროექტების სწრაფად განხორციელების საკითხები, პროექტირება, სამუშაოების შესრულება, დაგვიანებული და გრძელი პროცედურები, ექსპერტიზები, ტენდერების ჩავარდნები, კომპანიების არასწორი შერჩევა, პროექტების და სამუშაოების უდი ხარესხი, ვადების დარღვევა, უმოქმედობა, პასუხისმგებლობის არაღება. პრობლემები ტენდერების გამოცხადების ეტაპზე, ჩემი ინფორმაციით არის ამ მიმართულებით რაღაც გარკვეული ხარვეზე, ეს უნდა გავასწოროთ ჩვენ ერთად, აქ რაიმე დაუძლებელი პრობლემა არ არის ჩემ ჩამონათვალში. ყველა არის მიმდინარე პრობლემა, ამის გადაწყვეტა ჩვენ შეგვიძლია ერთობლივი ძალისხმევით. ჩვენ ასევე უნდა ვიმსჯელოთ ტენდერების, ასე ვთქვათ, შეწყვეტის მიზეზებზეც, ასევე ყურადღება უნდა გავამახვილოთ სატენდერო კომისიების მუშაობაზე, ასევე მე მინდა აღნიშნო, რომ ზოგჯერ ხარისხის პრობლემები არის გამოწვეული ზედამხედველობის სამსახურების პრობლემებით. ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავამკაცროთ და გავააქტიუროთ ზედამხედველობის სამსახურები. რიგ რაიონებში არ არიან ისინი სრულყოფილად და მუდმივად ჩართული მიმდინარე სამშენებლო პროექტებში, სამუშაოებში და შესაბამისად ვერ ფლობენ სრულ ინფორმაციას პროექტის შესრულების პერიოდში წარმოშობილ პრობლემებზე. ამიტომ ჩვენ უნდა მივიღოთ პრევენციული ზომები პროექტის სრულყოფილად შესრულებაზე, შემსრულებელ კომპანიასთან მიმართებაში. მუნიციპალიტეტების და პროექტის ავტორების მხრიდან არ ხდება ზოგიერთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე ეს ყველას არ გიხებათ და მე არ მინდა ისე გაიგოთ, რომ ეს ყველა რაიონში ხდება. სამუშაოების მიმდინარეობის პროცესის კონტროლი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ უნდა გავაკონტროლოთ თითოეული პროექტი და სამუშაოების მიმდინარეობა. დავადგინოთ დროულად ხარვეზები და სრულყოფილად აღმოფხვრათ ყველა ეს პრობლემა, რომელიც არსებობს. ასე მე მინდა განვიხილოთ თქვენთან ერთად ტენდერების მიმდინარე ჩავარდნა დოლარის კურსის გამო და უნდა მივიღოთ ერთობლივად სასწრაფოდ ზომები და ამასაც მე ვფიქრობ, რომ მარტივად მოაგვარებთ. საჭიროების შემთხვევაში მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ თქვენ გაქვთ სრული უფლება, რომ გამარტივებული ერთკვირიანი ელექტრონული ტენდერები გამოაცხადოთ, ამ პირდაპირ შეხედვის ნებართვა ითხოვოთ. რა თქმა უნდა, პროექტების შესრულებაზე და მენარდეების ინტერესებზე და არა მათ დაჯარემაზე ფიქრი იქნება აქ მთავარი. რეგიონების განვითარების და სოფლის მხარდაჭერის საბიუჯეტო ფონდების პარაგლებში პროექტების სამინისტროში დროული წარდგენა დასამტკიცებლად ახალი თანხების გამოსაყოფად. მე მინდა ასევე ვისაუბროთ თქვენთან ერთად ბიუჯეტის ათვისებაზე მთლიანობაში, საერთო ტენდენციებზე. მე მინდა ვთხოვო ბატონ ხადურს, რომ ამის თაობაზე მოგვიანებით მოგახსენოს, თუმცა მე მაქვს წარმოგვიდგენი ინფორმაცია. წელს გამოყოფილი თანხების ათვისება პროექტებზე ჯერ არ განხორციელებულა და ეს იყო ჩემი, ასე ვთქვათ, კრიტიკის მთავარი მიზეზი. მე მინდა თქვენგან მოვისმინო კონკრეტულად, თუ რისგან არის გამოწვეული ეს დაგვიანებები თუ ჩავარდნები. მე მინდა მოკლედ შევაჯამო, რომ წელს უკვე გამოყოფილია 128.8 მილიონი ლარი. ასევე მე მინდა ვისაუბროთ თქვენთან დღეს ადმინისტრაციული ხარჯების დიდი წილის და საგაბას ფონდის საკითხებზე, პროექტებზე და სოციალურ პროგრამებზე გამოყოფილი თანხების ათვისების მნიშვნელობაზე ეკონომიკური ზრდისთვის. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს, რომ ბიუჯეტი უნდა ავიცოთ ადმინისტრაციული ხარჯების ზრდის ხარჯზე და ვიფიქროთ ჩვენ ხარჯების ოპტიმიზაციაზე და ეკონომიაზე. ხსენებული კამრების შემოჭერა, რაზეც ჩვენ უკვე ღიად საუბრობთ, ეკონომია უნდა გავაკეთოთ ჩვენ ადმინისტრაციულ შესყიდვებზე. უნდა დავივიწყოთ ყოველგვარ პირადი კომფორტი, ოფისების რემონტი, ახალი ავეჯი, გარდა ინფრასტრუქტურული პროექტებისა. წარმომადგენლობით ხარჯებზე 20% იქნება დაზოგილი, საწვავის ხარჯზე 30% ჩვენ უნდა შევეცადოთ. მაქსიმალურად თავი უნდა შევიკავოთ ზურადღირებულ მანქანების შეძენისგან. სოციალური პროექტები უნდა გავააქტიუროთ, ჯანდაცვა, განათლება, სოციალური შემძლებლობები. საზღვრისპირა და გამყოფ ხაზის რეგიონებში განსაკუთრებული აქტივობა და ყურადღება მინდა დავუთმოთ რეგიონის გამოწვევებს. სამინისტროებთან მეტი კომუნიკაცია, მეგობრებო.
როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლების პროექტების განხორციელებაში. მე მინდა ასევე ჩვენ დღეს ვიმსჯელოთ დასუფთავებას და ნარჩენების მართვაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემა საქართველოში. განსაკუთრებით საკურორტო ზონებში. სულ ორ თვეში გვიახლოვდება ჩვენ საკურორტო სეზონი. ზოგადად მინდა ვისაუბრო და მოვისმენ თქვენგან განმარტებები საკადრო პოლიტიკაზე, კონკურსებზე, მათ შორის ცენტრალური ხელისუფლების რეგიონულ ცენტრებში საკადრო განწყობილებებში მონაწილეობა. მე ვიცი, რომ წელს პირველად თვითმმართველობებში ჩატარდა ტესტირებები და მოხდა თანამშრომელთა საკონკურსო წესის შერჩევა. თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში გამოიკვეთა რაღაც გარკვეული პრობლემები. ამაზე მე თქვენგან მოვისმინო, ასე ვთქვათ, ინფორმაცია. თუ არის რაიმე პრობლემა, ვთქვათ, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში აღმოფხო და გამოასწოროთ. ზოგადად მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვართ სოფლიოში ყველაზე ნაკლებად კორუმპირებული მთავრობა. სოფლიოში მე-11 ადგილზე ვართ და ეს არის ის მიღწევა, რითაც მე პირადად ჩვენი გუნდი გვამაყობთ ცენტრალურ ადგილობრივ დონეზე, ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორი, ზოგადად ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხელისუფლების, თუ როგორ ექცევა, როგორი მთავრობა ყავს ქვეყანას. ასე რომ მე მინდა, რომ ამ საკითხს ძალიან დიდი ყურადღება დავუთმოთ. ჩვენ ვიქნებით დაუნდობელი კორუფციის ძინაში. ჩვენ არაერთი მაგალითი გამოვავლენთ, თუმცა ეს არ არის, რა თქმა უნდა, სისტემური და მადლობა მერც, რომ ამის ბევრი ფაქტი არ დაფიქსირებულა, მაგრამ მე მინდა ყველამ იცოდეს, რომ ვინც არ უნდა იყოს ის, არავინ არ დგას კანონზე მაღლა. ნებისმიერი კანონდარღვევა იქნება დაუყოვნებლივ აღკვეთილი და ყველაფერი, რომელიც ჩაიდენს დანაშაულს, იქნება დაჟილი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყურადღება უნდა გამოვახდინოთ პასუხისმგებლობის საკითხზე. ყველასთვის არსებობს ერთი კანონი, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა გავუბრუნდეთ პასუხისმგებლობას. მთავარია, ჩვენ ვიყოთ მართლები საკუთარი თავის წინაშე. მე ყოველთვის მაგას ვამბობ, რომ მთავარი არის, რომ ჩვენი საქმიანობა იყოს სიმართლეზე დაფუძნებული, ჩვენ ვიყოთ სამართლიანები, ვიყოთ კანონიერები, კანონსვეთ პატივი, დანარჩენი ვიყოთ დარწმუნებულები, რომ რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ სწორად. რა თქმა უნდა, შეცდომებიც იქნება და ამისგან არავინ არ არის დაზღვეული. პირადად ჩემგან დავიწყებ, რომ შეცდომა ყველას მოგდის. მეც მომდის შეცდომა და მინისტრებს და ყველას. რა თქმა უნდა, მოგივათ შეცდომები თქვენ, მერებს, გამგებლებს, გუბერნატორებს, მაგრამ ჩვენ შეცდომებს არ უნდა შეგვეშინდეს. თავარი, ჩვენ ვიყოთ დარწმუნებული, რომ რა საქმეს, რა ჩვენ ვაკეთებთ, არის მართალი. ასევე მინდა მოგიწოდოთ ყველას, რომ გააქტიუროთ საზოგადოებასთან ურთიერთობა. ჩვენ არ უნდა დავკარგოთ კონტაქტი საზოგადოებასთან. ჩვენ ვართ, კიდევ ერთხელ მინდა გავამეორო, ადამიანზე ორიენტირებული მთავრობა, ცენტრალურ და ადგილობრივ დონეზე. მე მინდა, რომ ეს ყველას კარგად გახსოვდეთ და ამ მიმართულებით მე მინდა მოგიწოდოთ ყველას, რომ მაქსიმალურად იურთიერთობეთ, იმუშავეთ ხალხში. გადით ყველა სოფელში, ყველა რაიონში, აუხსენით ხალხს, თუ რას ვაკეთებთ ჩვენ ხალხისთვის, ადამიანებისთვის. მიმდინარე პროექტების თაობაზე მიაწოდოთ ინფორმაცია პირადად თქვენ და გაუბრკილდით იმ ნდობას, იმ ნდობის მანდატს, რომელიც ხალხმა გამოგვიცხა და ჩვენ. მე მინდა შეგახსენოთ, რომ გასულ წელს ყველა ქალაქში, ყველა მუნიციპალიტეტში კოალიცია ქართულმა უცხოებმა დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. ყველა საკრებულო ჩვენ ყავს აბსოლუტური უმრავლესობა. ეს არის ძალიან დიდი ნდობის გამოხატულება ჩვენი მოსახლეობის მხრიდან. ამიტომ ამ ნდობას ჭირდება განსაკუთრებული სიფრთხილით მოპყრობა და ამას შეიძლება გაფრთხილება, მეგობრებო. ჩვენთვის ყველა ზურფასი არის ადამიანი და ხალხი. ხალხი, რომელმაც ჩვენ აგვერჩია. ხალხი, რომელიც ცხოვრობს საქართველოში. და ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ მათი კეთილდღეობისთვის. მე მინდა მოგიწოდოთ მეტი კოორდინაციისკენ გუბერნატორებთან, საკრებულოებთან. მე ვიცი, რომ რამდენიმე რაიონში არის რაღაც პრობლემები საკრებულოს გამგეობას შორის. მაგრამ მე ვფიქრობ, ჩვენი გუნდურობიდან გამომდინარე და ზოგადად ჩვენი პრინციპებიდან გამომდინარე, ჩვენ ეს პირადი სახის, ასე ვთქვათ, პრობლემები უნდა დავძლიეროთ ერთობლივად. მეტი ინიციატივებისკენ მინდა მოგიწოდოთ. მეტი პროექტები, რითაც დავამახსოვრდებით ჩვენ მოსახლეობას ადგილობრივ დონეზე, ვინაიდან მათ გამოგიცხადეს თქვენ ნდობა, მათ აგირჩიეს თქვენ.
და ყოველთვის ვიფიქროთ ადამიანზე და მათი ყოფის შემსუბუქებაზე. სწავლა ხარ ისეთ ორიენტირებული, ასე ვთქვათ, პროექტები, ინოვაციური პროექტები, სოციალური პროექტები. აქვე მინდა ძალიან მოკლედ შესავალი გავაკეთოთ, შევაჯამო გასული წელი და მინდა გითხრათ, რომ არიან ესე იგი ქალაქები და გამგეობები, სადაც მუნიციპალიტეტი რომელმაც ძალიან კარგად ეფექტიანად იმუშავეს და იწესეს სრულად თანხები, მე მინდა გამოვყო რამდენიმე მათგანი თითოეულ რეგიონიდან. დავიწყებ კახეთიდან, ესე იგი სიღნაღის მუნიციპალიტეტი, თელავი, გურჯაანი, დედოფლისწყარო, თელავი. მათ აქვს თავისება 93-94% პარკლებში. სამცხე-ჯავახეთში, ახალქალაქი, ახალციხე, ბორჯომი, ადიგენი 80% პარკლებში აქვს თავისება გასულ წელს. იმერეთში, ბაღდათის მუნიციპალიტეტი, ხარაგაული, თერჯოლა, საჩხერე, ხონი, ჭიათურა. ასევე კარგი შესრულება აქვს. ქვემო ქართლში, დმანისის მუნიციპალიტეტი, წალკის, ბოლნისის, მარნეულის. სამეგრელო ზემო სვანეთში, ხობის მუნიციპალიტეტი აქვს 100% დასრულება. სენაკის მუნიციპალიტეტი, ასევე აბაშა, მარტვილი, ზუგდიდი. გურიაში, ჩოხატაური, ოზურგეთი. აჭარაში, შუახევი, ასევე 100%-იანი ათვისება. ხელვაჩაური, 99%-იანი ათვისება. ხულოში, 98%-იანი ათვისება. ქობულეთი, ქედა. შიდა ქართლში მე მინდა გამოვყო კასპის მუნიციპალიტეტი. დანარჩენ რაიონებს გაქვთ დაბალი ათვისება, მე მინდა ის გამოასწოროთ სასწრაფოდ წელს. რაჭა-ლეჩხუმში, ონის მუნიციპალიტეტი, აქ არის 99%-იანი ათვისება. ამბროლაურში, 84%-იანი ათვისება. დანარჩენებს გაქვთ დაბალი ათვისება. ვთქვით, რომ გამოასწოროთ წელს. მცხეთა-მთიანეთში 80%-იანი ათვისება. თიანეთში 80%-იანი. დანარჩენებს გაქვთ ჩამორჩენა 70%-ს ქვევით. ეს არის მაგალითები, რომელიც მე მინდოდა თქვენთვის მომეყვანა. წელს გვაქვს ჩვენ მნიშვნელოვანი პროექტები დაწყებული და მე მინდა ყველას მოგვიწოდოთ, რომ მაქსიმალურად გავააქტიუროთ და მოახდინოთ კონცენტრირება, ესე იგი, ყველა იმ პროექტზე, რომელიც არის დაწყებული. ჩვენ დროულად უნდა დავასრულოთ ყველა პროექტი, დროულად უნდა გამოაცხადოთ ტენდერები და პროექტების მიმდინარეობას გაუწიოთ კონტროლი და მონიტორინგი.